წუთებში სასტუმროთ ფორტიერტ მარიოჩი სახალხო დამცველის სპეციალური ანგარიშის პრეზენტაცია მიმდინარეობს. დოკუმენტში სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული და იძულებით გადაადგილებული პირების ეკომიგრანტების უფლებები მდგომარეობის შესახებ ინფორმაციაა თავმოყრილი. ეს არის პირველი ანგარიში, რომელიც სახალხო დამცველმა ამ მიმართულებით წარმოადგინა. რა რეკომენდაციები და შენიშვნებია წარმოდგენილი ანგარიში? ამას თამარ გოგესაშვილი პირდაპირ ეთერში მოგუყვება. თამარ. Stikiuri მოვლენების შედეგად დაზარალებული პირების უფლებების დარღვევა სახელმწიფოში საკანონმდებლო ბაზის არ ქონა ფინანსური სახსრების ნაკლებობა. Ეს არის ძირითადი შენიშვნები, რომელიც მოხდა სახალხო დამცველის ანგარიში. უჩანანუაშვილმა ამ სფეროში პირველი ანგარიში დღეს წარმოადგინა. Სახალხო დამცველი განმარტავს, რომ ძირითადი პრობლემა არის საკანონმდებლო ბაზასთან დაკავშირებით. დღემდე არ არის განსაზღვრული ეკომიგრანტის დეფინიცია. უჩანანუაშვილი მიიჩნევს, რომ საკანონმდებლო ბაზა აუცილებლად უნდა დაუახლოვდეს საერთაშორისო სტანდარტებს. ანგარიში რეკომენდაციები მოცემულია როგორც იძულებით გადაადგილებულ პირთა და დევნილთა სამინისტროსთვის, ასევე პარლამენტისთვის. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა და დევნილთა მინისტრი ეთანხმება ანგარიში წარმოდგენილ შენიშვნებს. დავით არახველიძე განმარტავს, რომ საკანონმდებლო ბაზასთან დაკავშირებით სამინისტრო მუშაობა ახლახანს დაიწყო, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში მსგავსი პრაქტიკა არ არსებობს, სამინისტროს საკმაოდ რთული სამუშაოს გაწევა უწევს. ჩვენ გვინდა ამით მივაქციოთ ხელისუფლების ყურადღება ამ პრობლემაზე. საქართველოში რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი არის სწორედ მსხვერპლი ბუნებრივი კატასტროფების. დღემდე არ არის ეკომიგრანტის დეფინიცია, არანაირი კანონმდებლობა ეროვნული არ არსებობს, რომელიც მათ უფლებრივ სტატუსს განსაზღვრავს და საერთაშორისო სტანდარტებთან არის შეუსაბამობაში ჩვენი კანონმდებლობა. ჩვენ სამინისტროს ბაზაში დღეს მდგომარეობით აღრიცხულია 27000-ზე მეტი ოჯახი საქართველოში, რომელთა უფლებები, რომლებიც არიან დაზარალებულები და მათი უფლებები დარღვეულია. რაც ეხება თვითონ განმარტებას, ეკომიგრანტი ასეთ სამართლებრივ ტერმინს ქართული საკანონმდებლო სივრცე სამწუხაროდ არ იცნობს. ანუ არ არის არანაირი სამართლებრივი ბაზა, მარეგულირებელი პროცედურები, წესი და ასე შემდეგ, თუ რის მიხედვით, თუ ვინ არიან ჯერ ერთი ეს ადამიანები. უჩანანუაშვილი გამოეხმაურა ევროპარლამენტარების გუშინდელ განცხადებას, რომელიც უკავშირდებოდა ყოფილ პრემიერ-მინისტრს ვანო მერაბიშვილს. სახალხო დამცველის განცხადებით ვანო მერაბიშვილს მათთვის უფლებების დარღვევის შესახებ არ მიუმართავს, გამოძიებას მოუწევს დაასაბუთოს, რამდენად მყარია ის არგუმენტები და მტკიცებულებები, რის გამოც ვანო მერაბიშვილს აღკვეთის ღონისძიებად შეუფარდეს პატიმრობა. რაც შეეხება ვანო მერაბიშვილის მონახულებას ოჯახის წევრების მიერ, უჩანანუაშვილის განცხადებით ამას არეგულირებს მოქმედი კანონმდებლობა და წინასწარ პატიმრობაში მყოფი პირის მონახულება ეკრძალებათ ოჯახის წევრებს. გამოძიება უნდა დაადასტუროს, თუ რამდენად მტკიცია ის მტკიცებულებები, რომელიც მათ გააჩნიათ, როდესაც მოხდა გადაწყვეტილების მიღება აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებასთან დაკავშირებით. მით უმეტეს, როდესაც მოხდა თავიდან მხოლოდ ერთ მუხზე, მაგრამ შემდეგ მოხდა სხვადასხვა რამდენიმე მუხთან დაკავშირებით ბრალდების წაყენება. ესეც ალბათ არის გასათვალისწინებელი. მთავარი ჩემთვის არის, რომ პროცესი უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე, რაც ეხება დარღვევის ფაქტებს ოჯახის წევრებს კანონმდებლობით, მოქმედი კანონმდებლობით უფლება არ აქვთ, ასე ვთქვათ, განახორციელონ ვიზიტი საჭიროებს დაწესებულებებში. შეხვედრა ამ წუთებშიც გრძელდება. დაგეგმილია უჩანანუაშვილის სიტყვით გამოსვლა, ასევე შეხვედრაზე თავის მოსაზრებებს წარმოადგენს დევნილთა მინისტრი დავით დარახველიძე. შეხვედრას ესწრება საქართველოს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლობაც. დიდი მადლობა თამარ გოგესაშვილის, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.